მოგესალმებით, ტელეკომპანია ბორჯომის ეთერშია გადაცემა კვირის ქრონიკა. Მე ნინო ჯიქურაშვილი ვარ, მიმდინარე კვირის განმავლობაში განვითარებულ მნიშვნელოვან მოვლენებს დღეს გადაცემაში შევაჯამებთ. Საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციას ევროპარლამენტმა მხარი 543 ხმით დაუჭირა. კენჭისყრას წინ უძღოდა დებატები, სადაც ევროპარლამენტარებმა გამოთქვეს საკუთარი პოზიცია საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის მინიჭებაზე, ასევე იმ რეფორმებზე, რომელიც ქვეყანამ უვიზო მიმოსვლის მისაღებად გაატარა. საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის მინიჭებას მხარი არ დაუჭირა 66-მა დეპუტატმა, რომლებმაც უარის მიზეზად ევროპაში ორგანიზებული დანაშაულის გაზრდის საფრთხე და სახელის. 28 დეპუტატმა კი თავი შეიკავა. ბიომეტრიული პასპორტების მქონე საქართველოს მოქალაქეები შენგენის ზონის ქვეყნებში უვიზო მიმოსვლით 180 დღის განმავლობაში მაქსიმალური 90 დღის ვადით ისარგებლებენ. მოქალაქეები უვიზოდ გადაადგილებას მარტის ბოლოდან ან აპრილის დასაწყისიდან შეძლებენ, რადგან ევროპარლამენტის გადაწყვეტილების ამოქმედებამდე ტექნიკური დეტალებია დარჩენილი. რას მოუტანს საქართველოს ვიზა ლიბერალიზაცია და როგორია ადგილობრივების განწყობა? ნახეთ სიუჟეტში. მოსახლეობას მინავთ ხო, რომ იცოდნენ, ეს არ არის საბოლოო თქვათ წერტილი და ეს არ ნიშნავს, რომ ხვალიდან უკვე შეუძლიათ ვიზოთ იარონ. ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან მცირე უკვე ტექნიკური პირობების პროცედურების უფრო სწორედ გავლის შემდგომ, სადღაც მარტის ბოლოდან ან აპრილის დასაწყისიდან, როგორც ხალბატონმა მარია გაბრიელმა, მთავარ მოხსენებელმა აღნიშნა ევროპარლამენტში გუშინ, ალბათ იქნება შესაძლებელი, რომ მოქალაქეება იარონ. ასევე მათ მინდა თქო, რომ გაითვალისწინონ ის კრიტერიუმები და წესები, რაც უნდა დაიცვან. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მართლაც, რომ ნაბიჯი წინ იმისათვის, რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტი პოლიტიკური ინტეგრაცია და ეკონომიკური ინტეგრაცია, პოლიტიკური ასოცირაცია თქვათ გავწიოთ ევროკავშირთან, ჩვენი საბოლოო მიზნის სრული ინტეგრაციის პროცესი. Tu მოგზაურობის მიზეზი მაგალითად არის ტურისტული მოგზაურობა, ან პირადი მიზანი ამ შემთხვევაში, ან უნდა წარმოადგინოს ჯავშანი, სასტუმროსი იმ ქვეყანაში, სადაც ჩადის, წარმოადგინოს ცხადია პასპორტი, ბიომეტრიული პასპორტი ოღონდ აუცილებლად, წარმოადგინოს ასევე თვითმფრინავის ბილეთი უკან დასაბრუნებელიც მათ შორის, თვითმფრინავით მიემგზავრება. Da, ასევე უნდა წარმოადგინოს გარკვეული თანხა, რა თანხაც არის საკმარისი იმისთვის, რომ იქ დარჩეს ამ დროის მანძილზე. Როგორია მოსახლეობის განწყობა, რას მოუტანს საქართველოს ვიზა ლიბერალიზაცია? ამ კითხვით ბორჯომში მცხოვრებ ადგილობრივებს მიმართეთ. ძალიან კაი საქმე გააკეთეს. სიკეთეს მოიტასა, ჩემზე ჭკანები ხოზია ნიქა სათავეში. სიკეთეს მოიტას. იმედი მაქვს, რომ ხოცეთ. რომ მე ახლა გავაკეთე პასპორტი და უნდა გავიდე იქ. ყველაფერს მოუტანშვილი. ყველაფერს საქართველოს ცხოვრება არ ვარ, არა. მე აგიდა 65 წლის კაცი ვარ და დავხედი ახლა როგორ შეიძლება სამუშაოზე. არა მგონი არაფერი კარგი არის. დაიცლება საქართველოს და ეხა. კულტურული ურთიერთობით საკმაოდ დადებით იქნება. ყველანაირად და ჯობია გაინძრენ და შეხედონ რა ზდილობა აქვთ. ჩვიდობას. ძველი ვიზა ლიბერალიზაცია უხაროდეს მათ, ვისაც დიდი ბიზნესი აქვს და გასვლა ცოტა შეფერხებული ქონდა, მაგრამ ხალხი თვალს გაახებს, შემოკარგო, გავა და ადვილად გამოვა. ეს ისტორიაში ოქროს ასოებითაა ჩასაწერი. მაგრამ საქართველოს რაც დაკარგა, ის უნდა აღიდგინოს. სულ არ მაინტერესებს. კაპილებს ჩაზღვა. არ გვინდა, არც ისე არ ბორჯომში ვიყვე. ბრაკონიერობის შემთხვევა დაფიქსირდა გუშინ ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნულ პარკში. დაჭრილი შველი ნაკრძალის უფროსმა რეინჯერმა ჩიტახევის მიმდებარე ტერიტორიაზე იპოვა. რევაზ ქიმაძის განცხადებით, შველი სავარაუდოდ ორმა ბრაკონიერმა ცეცხლსასროლი იარაღით დაჭრა და ადგილიდან მიიმალა. სამწუხაროდ შველის გადარჩენა ვერ მოხერხდა. სამართალდამღოების ვინაობა ამ დრომდე უცნობია. ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული პარკის ადმინისტრაცია ფაქტის მოკვლევის მიზნით შესაბამის ორგანოებს მიმართა. ვინაობების იდენტიფიცირება არ მოხდა რა ამ ეტაპზე, როგორც მოგახსენეთ, რომ ბრაკონიერები გაგვექცნენ, მოხდება ამისი შეფასება ფაქტის, რაც ჩვენ ზედგომ ორგანოებშიც და მეორე მოხდება, რა თქმა უნდა, შესაბამის ღონისძიებების გატარება. როგორც აცხადებენ, ნადირობის წესების დარღვევის შემთხვევაში ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსის თანახმად პირს ეკისრება ჯარიმა 500-დან 700 ლარამდე იარაღის კონფისკაციით ან მის გარეშე. ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული პარკის ადმინისტრაცია ბრაკონიერებს მსგავსი ქმედებისგან თავის შეკავებას ურჩევს.
მინდა მოუწოდო მათ რომ თავის შევიკავოს გასაქმედებებს და წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი მკაცრად აგებენ კანონის წინაშე პასუხს. სამწუხაროდ მინდა აღნიშნოს ეს ფაქტი, რომ გასული წლების განმავლობაში სტატისტიკას თუ გადავხედავთ, არაერთი ფაქტი გამოვლენილა ჩვენი თანამშრომლების მიერ, როგორც იარაღით უკანონო გადაადგილებაზე, ასევე ნადირობის წესების დარღვევაზე, სამწუხაროდ განაჩენი დგება მხოლოდ სიტყვების შენიშვნა. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ მაგისტრალური მილსადენიდან ნავთობის ქურდობის ფაქტი გახსნა. ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად ქურდობის ბრალდებით ხუთი პირი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულები გორის რაიონის სოფელ რეხაში ბაქოსუფსის მაგისტრალური მილსადენიდან შემდგომი რეალიზაციის მიზნით ნავთობს იპარავდნენ. სამართალდამცავებმა მოპარული ნავთობის ნაწილი ნიფტკიცება დამოიღეს. Kurdobis braldebit 5 piri davakavit, romlebits Goris rayonis sopel Lekhashi Bakhosupsis magistraluri milsadenidan shemdgomi realizatsiis mizrit navtobs sistematurat iparavden. Moparuli navtobis natsili nitkisebat amoviqit. Gamozieba tsinastari shetakhmebis gupis mier magistraluri milsadenshi arsebuli navtobis kurdobis faktze mimdinareobs. Borjomshi Rustavelis kuchis pirvel shesakhovshi mtskhovrebi mosakhleoba sakanalizatsio sistemis moetsrigebas itkhovs. Ადგილობრივების განცხადებით, საკანალიზაციო ჭიდან გადმოსული ფეკალური მასა ცენტრალურ გზაზე მოედინება. პრობლემის მოგვარების მოთხოვნით მათ როგორც ადგილობრივ ხელისუფლებას, ასევე წყალმომარაგების კომპანიას მიმართეს. წყალმომარაგების კომპანიაში განაცხადეს, რომ საკანალიზაციო ჭა, რომელიც ღია მდგომარეობაშია, დღის ბოლომდე დაიხურება. Ბინძური წყალი მოდის, დავდივართ აქ, ბავშვები დადიან. ხო და როგორ შეიძლება, სადაც ბავშვები არიან და ეს ბინძური. ნამდვილად თუ ეს არის ზაფხულია კიდე და ყარს აქაურობა. თოვლით როცაა დაფარული, შეიძლება ვერც დაინახოს ადამიანმა. და ახლა მაინც და მაინც უნდა ჩავარდეს ვინმე და რაღაცა მოხდეს, რომ მე მივიღო ზომები. Დაკეთდა ექცევა, კანალიზაცია აღარ არის დაზიანებული, რაც შეეხება თავღია ჩას. ეს სახურავი იყო დაზიანებული და დღეს უკვე შეიცვლება, გამოწერილი ახალი სახურავი და ახალი ჩარჩოხუთი დაეფარება. შეეხება ჩამონადენ წყალს, მანდარი კერძო მოსახლობის განშტოებები დაზიანებული, რომელიც ვალდებულება მის შეკეთება, მაგრამ ვინაიდან მოსახლობას პრობლემა აქვს შეკეთებასთან დაკავშირებით, ჩვენ გამგეობასა შევწახთ და გაუწევთ ტექნიკურ დახმარებას, ეხლა როგორც კი ფინები შესუსტება და კატრიჩის სამუშაოების საშუალება გვექნება, მიეხმარებით და მათ დაზიანებებს მოსახლობას აღუდგენთ. Municipaluri განვითარების ფონდმა ბორჯომის მუნიციპალიტეტს მაღალი გამავლობის ნაგავმზიდ მანქანებთან ერთად 100 ერთეული ნაგავშემკრები კონტეინერიც გადასცა. კონტეინერები უკვე ბორჯომშია და განთავსებამდე კეთილმოწყობის სამსახურის ტერიტორიაზე დასაწყობდა. ამ ეტაპზე 20 ერთეული კონტეინერი უკვე განთავსდა დაბა ბაკურიანში. კეთილმოწყობის სამსახური ბორჯომსა და მიმდებარე სოფლებში ნაგავშემკრები კონტეინერების განთავსებას ეტაპობრივად გეგმავს. Lagus bunkerebis sheviznet am akhalul mankanebtan ertat gadmogvetsa da etapobrivat qela sadats dakshva tsina siujeti gaaketet sofel zetanzeze gitkharit ro autsileblat nova da davdgav mogekhsenebat ager aris ukve chamasul da sadats romelis dakshva sofelchi ase vtkat gamosastorobel dgomareoba tserts qela maksimalulat sofelchi ikneba datsqobile sakhali. Marto soflebshi gadanatsildeba tu khalakis territoriaze. Khalakis territoriaze shevtsulit arsebul romelis gamosulia tsqobridan shevtsulit da danarcheni soflebshi. Bakurianshi uke davitsqet damatebebi da uke 20 bunkeramde ataneli gvak da etapobrivats uqelgan gavit. Tbilisis munitsipalitetis genderuli politikis gadzlieba aghnishnuli proektis farglebshi Tbilisis meriis sakrebulosa da gamgeobebis tsarmomadgeleb treningi borjomshi khalta sainformatsio tsentrma chautara. Treningi samdghiani iqo da dghes dasrulda. Proektis mizani Tbilisi institutsiur doneze genderuli tanastsorobis sakitkhebze pasukhismgebeli uts'qebebis shekmna iqo. Ამჟამად ვახორციელებთ პროექტს, რომელიც UNDP-ის მხარდაჭერით ხორციელდება და თვალისწინებს თბილისის მუნიციპალიტეტის გენდერული პოლიტიკის სრულყოფას. Ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები ამ ხანებში, რაც გულისხმობს ერთის კანონმდებლობის დახვეწას ამ თვალსაზრისით, რაც ავალდებულებს ზოგადად მუნიციპალიტეტებს თვითმმართველობებს, მათ შორის ადგილობრივ დონეზე, რომ შექმნან სრულყოფილი გენდერული თანასწორობის ინსტიტუციური მექანიზმი. თბილისის მერიამ მიიღო ძანება, ასე ვთქვათ, უკვე ხელი მოაწერა მერმა
am scăpat institutul și când azi te trezi să vara udot să stai tipul își sacră blot am tăcitseps am brutan nepas și să pămise test nici nașrom tipul își institutul doneze și ei când nepa genderul tânăstoropis pasul își capeli uțcă. Și unde tehnic din cava gătet genderul iaudite genderul teme pentru că avșire bit tipul își smeria și mtliana tati vegam geobași i care din motxovna dar și să zilbul bai comisul premisul tva să zilisitrom i arigarcu euli deficit magal calificuri ciudne, am să cât chipten dacă avșire bita amit omat, xteba escola peri mei medii macrotvilsi scairos calte organizații zarmat gine bita activura certe bine, cu un kidem gava grizele calte sa informatia centru tan scara sam taru organizații tan utschor donere tan am temebze mușau. Regionul Mauțcăbălta Asociației Sădăm Cire de Sașualos ha Telecomunicații Oxelebis Asociației Țăurăbii Economicii Sa Ministro Sădă Sakartolos Comunicație Bis Eronului Comisii Țarmă Madgeneb Șehudnen. Șehudraze Mauțcăblă Bisădă Internet Provider Bis Peroși Arsebuli Gamăț O Bisădă Probleme Bis Șesahepim Șeles Da Mati Mogoare Bis Gzebiț Ganihiles. Roța caiți să își reabiti pro mauzgabo baza regionul mauzgabo este cine cadă este atume de sat usas idlot da cadă este timișușra musas idlo muhtari cu tivion gafțele ba mauzgabo bise magram modxovna regionul muksebze aris nu listolie pentru brevat hararis modxovna rom regionul muksebze axali mauzgabo bise retranslire ba gan xorcialtes orite amitam chuan tine de ba aris tisram alternativul muksebze vi picrot rășișeile ba camovi genotis resurse rastgaz cațniat regionul mauzgabo bise sacutari sam mauzgabo xele bise sahit. Asebe ეს ალტერნატიული საშუალება არის უმეტესად ფასიანი მომსახურების მიწოდება აბონენტებისთვის ცალკე პრობლემას წარმოადგენს თავად აბონენტების წვდომაც იმიტომ რომ მნიშვნელოვანია კომუნიკაცია ტელე აპარატურის მწარმოებლებთან რომ საქართველო ჩანდეს მიმღებ აპარატურაში დღეს მაგალითად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა რაც რჩება არის ის რომ მომხმარებელი როცა ყიდობს ახალ ტელევიზორს ან მიმღებ მოწყობილობას სხვა ქვეყნების ამოყვანით ახერხებს ქართული არხების ნახვას ესეც დასარეგულირებელია ჩვენ აპირებს სხვა პრობლემებზეც ვისაუბროთ და ვიმსჯელოთ გადაჭრის გზებს. Borjomis numărul 6 საჯარო სკოლაში სპორტული დარბაზი გაიხსნა. Სარემონტო სამუშაოები რამდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. Რეაბილიტაციისთვის თანხა ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაიხარჯა. Წლების განმავლობაში ამ სკოლაში არ ტარდებოდა ფაქტიურად ფიზკულტურის გაკვეთილი გამართულ ნორმალურ მდგომარეობაში ბავშვები მხოლოდ კლასში ისე, იმიტომ რომ მათ არ ჰქონდათ სპორტული დარბაზი. Ძალიან მძიმე ავარიულ მდგომარეობაში. Და ჩვენ მუნიციპალიტეტთან ერთად გადავწყვეტეთ, რომ ამ სკოლისათვის პროექტის სახით შემუშავებინა და მოგვეხდინა სრული რეაბილიტაცია. ისვალა იატაკის საფარი, კედლები გაილესა, შეიღება, კარფანჯარა გამოიცვალა, გასახდელები კეთილ მოეწყო. Ამთავარი ეხლა ყველა პირობა არის ბავშვებისთვის, რომ აქ სპორტული შეჯიბრობები და აქტივობები ჩაატარონ, იმიტომ რომ კალათბურთის თამაშით შესაძლებელია ფეხბურთის, ფრენბურთის და ასე შემდეგ. Სამომავლო დაგეგმილი ახალდაბის საჯარო სკოლის სპორტული მოედნის და ციხისჯვრის სკოლაში ღია სპორტული მოედნის რეაბილიტაციაც. Დღეს ბორჯომის ნომერ მესამე საჯარო სკოლაში სამცხე ჯავახეთის მასშტაბით ოლიმპიადა ევერესტის გამარჯვებული მოსწავლეები დაჯილდოვდნენ. ბორჯომის მასშტაბით ციგელი და სამახსოვრო საჩუქრები 10 მოსწავლეს გადაეცა. ოლიმპიადა ევერესტის შემოდგომის სეზონი დასრულდა. მოსწავლეები მონაწილეობის მიღება შემდეგ ეტაპზე გაზაფხულის სეზონის ოლიმპიადაში შეძლებენ. Martiși უკვე იწყება მე-16 სეზონი და ველოდებით მათ ამ მონაწილეებს უფრო დიდი წარმატებების მისაღწევად. Მიხარია რომ საცხე ჯავახეთი ესეთი ჩართულია, დაინტერესება ძალიან დიდია და წლიდან წლამდე ბავშვების რაოდენობა იზრდება. Ახლა მოხდა შემოდგომის სეზონის ბავშვ გამარჯვებული ბავშვების დაჯილდოება, სამ ტურად არის ეს ოლიმპიადა და თითოეულ ტურის უნდა გადალახონ მათ უწევთ გარკვეული საფეხურების გადალახვა, რომ ფინალამდე მიაღწიონ და მათ ყველა დღეს ვისაც სიგელი გადავეცით იყო ფინალისტი, რომელიც ფინალში გადასვლა და წარმატების მიღწევა საკმაოდ რთულია. Და უწევთ თავიანთი თანატოლებზე კონკურენციის გაწევა და 5000 ბავშვიდან 500 საუკეთესო მოსწავლეს შორის უნდა მოხვდნენ, რომ ფინალში გადავიდნენ. Ძალიან გამიხარდა გამარჯვება, პირველი ადგილი დავიკავე, ძალიან დიდი გამოცდილება მიიღე და კიდე მინდა რომ გავიდე. Ძალიან გამიხარდა გამარჯვება. Პირველი ტური იყო ძალიან ადვილი და მეორე არც ისე ცნელი იყო. Mesame tuși, e cu
Male Borjomis numărul meu este da, axalda bisa jaros cole bismos sau lebs damat ebit sportis, ca cotile bii upasat ciau dar debat. Sa surul sa ha obas cola si arceus, ca cotil stau isupal pormaci, amaue scolis pedagoge biciat areben. Municipalitatea smaștabit agnișnuli, ori scola sportci mihce ulic armat ebe bismi hedvicerica. Proiect sa halto debit masobriui sportis cole bși sportis sa ministru a horție lebs. Ikneba upaso sportuli tsrebi, როგორც ვიცი ეს არის ფეხბურთი, ფრენბურთი და კალათბურთი და ამ შრომას მასწავლებლების ამ უფასო წრეებში მოსწავლეების სწავლებას მასწავლებელთა შრომას დააფინანსებს სამინისტრო. Ასეთი იყო მიმდინარე კვირის აქტუალური მოვლენები. Შეგახსენებთ, რომ გადაცემის ნახვა შეგიძლიათ ტელეკომპანია ბორჯომის ვებგვერდსა და ფეისბუქის გვერდზე. Მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით გმადლობთ ყურადღებისთვის ნახვამდის.